საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ახლა ჩვენ უნდა ვისაუბროთ ტექსტისა და მისი აგებულების შესახებ. თანამედროვე ადამიანი ტექსტების გარემოცვაში ცხოვრობს და ცოცხლობს, თუ შეიძლება ასე ითქვას. ტექსტი არის ყველაფერი, რასაც ადამიანი საკუთარი თვალით ხედავს და რასაც კითხულობს, ან არ კითხულობს და უბრალოდ მისი თვალის არეშია. კერძოდ, ტექსტები მოიცავს ელემენტარულ სარეკლამო წარწერებს, რომლებიც ქუჩაში ხდება, დაწესებულებებში ხდება და ასე შემდეგ. ტექსტები არის აბრები სხვადასხვა დაწესებულებების კედლებზე გამოხატული. ტექსტი არის ბუნებრივია სხვადასხვა ნაბეჭდი პროდუქცია. ტექსტი არის ის, რასაც ჩვენ კომპიუტერის ეკრანზე ვხედავთ, სხვადასხვა იმით სტრუქტურირებულს იმისათვის, რომ ჩვენ კომპიუტერი მოიმსახუროთ, ან იმისათვის, რომ ინფორმაცია გავიგოთ აქედან და ასე შემდეგ. და ბოლოს და ბოლოს ტექსტი არის წიგნი, რომელსაც ჩვენ თუნდაც სახელმძღვანელო სახით ვიყენებთ. ანუ თანამედროვე ადამიანის ორიენტირები ტექსტის ფარგლებში არის მისი ცხოვრების ერთ-ერთი ძირითადი ნიშანი. რა არის დამახასიათებელი ტექსტისათვის? ტექსტი თავისი არსით არის რაღაც დასრულებული ინფორმაციის შემცველი. ეს არის მთლიანობა, რომელსაც აქვს უპირველეს ყოვლისა თავი და ბოლო, დასაწყისი და დასასრული. ტექსტი იკითხება. რას ნიშნავს იკითხება? არ მარტო ასოების წაკითხვაზეა აქ საუბარი, არამედ ტექსტი იმისათვის არის მოწოდებული, რომ ჩვენ ამ ტექსტიდან მივიღოთ ან აზრი, ინფორმაცია, ან ემოცია. და შესაბამისად, ტექსტი იკითხება. თავიდან მოდევთ მას და ბოლომდე გავდივართ და ვიქმნით ჩვენ საკუთარ აზრსა და საკუთარ დამოკიდებულებას ამ ტექსტის მიმართ. ამავე დროს ტექსტს აქვს თავისი სტრუქტურა. კერძოდ, ტექსტის შემავალი სიტყვები ერთიანდებიან წინადადებებად, წინადადებები ერთიანდებიან აბზაცებად და აბზაცები კიდევ ერთიანდებიან რაღაც მონაკვეთებად, რომელიც შეიძლება თავების, ქვეთავების სახით იყოს გამოყოფილი და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ ტექსტის სტრუქტურული დანაწევრება აბზაცებად არის ხოლმე ასახული. აბზაცები, აი აბზაცი რაც არის, ორნაირ აბზაც იცნობს თანამედროვე წიგნი, თანამედროვე მედია. ერთი აბზაცი არის ის, რასაც ჩვენ ტრადიციულად ვიყავით მიჩვეული და თქვენი სახელმძღვანელოების უმეტესობაში ის აბზაცები არის დაცული. ეს არის ტექსტის მონაკვეთის დაწყება შეწეული სტრიქონით. ესე იგი, ის სტრიქონი, რომელიც ახალ აზრს იწყებს, არის ხოლმე შეწეული შიგნით. მეორე ტიპის აბზაცი არის ევროპაში გამოყენებული ბოლო დროს აბზაცი, როდესაც ტექსტი შეწეული კი არ არის, არამედ ერთი ხაზით არის დაწეული დაბლა. და ეს მონაკვეთები ასეა გამოყოფილი. აზრობრივი თანმიმდევრობა ტექსტისა სწორედ აბზაცებთან არის დაკავშირებული. თუმცა თვითონ აბზაცის შედგენილობა შეიძლება იყოს ასევე აზრობრივად დანაწევრებული და დანაწევრებადი, როგორც დღეს ამბობენ ამას. ტექსტს აქვს, და ამ აბზაცების საკითხს კიდე დაუბრუნდებით, ტექსტს აქვს აზრობრივი მთლიანობა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ტექსტი, რაღაც ტექსტი მოწოდებულია იმისათვის, რომ მთლიანად აზრი გადმოგვცეს. და ამავე დროს ამავე ტექსტს აქვს ამაზრობრივი კავშირების გამომხატველი რაღაც ბირთული წინადადება ან ფრაზა, რომელიც ძირითად აზრს გამოხატავს. და ტექსტის გასაგებად, როდესაც თქვენ ტექსტს აანალიზებთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აი ამ კონკრეტულ ტექსტში, თქვათ ერთ თავში, ან ქვეთავში, ან პარაგრაფში, თქვენ მოძებნოთ ის წინადადება, რომელიც ბირთვ აზრს, ძირითად აზრს გამოხატავს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ რა აქვს ტექსტს? ტექსტს შეიძლება ჰქონდეს სათაური, შეიძლება არ ჰქონდეს სათაური. თქვენ ლექსიც კი გინახავთ ისეთი, რომელიც უსათაურო ლექსები, რომელსაც სათაური არ აქვს. მით უმეტეს, როცა ოფიციალურ საქმიანი ტიპის ტექსტები არის, აი საინფორმაციო ტექსტებია, იქ შეიძლება არ იყოს სათაური, მაგრამ ჩვეულებისამებრ სათაურს უკეთებენ ხოლმე იმისათვის, რომ ადამიანმა ის ძირითადი აზრი წინ გამოტანილი იპოვოს. ანუ სათაური ძირითად არს ასახავს ასევე. დაუბრუნდეთ
tekstis azrobrivi mtlianobas, anu teksti aris azrobrivat mtliani monakveti, magram amave dros mas aks gargoyuli struktura, romelits amazris ganvitarebas emsakhureba. Da aia ganvitarebashi zalyan did imas rols tamashobs abzatsi, abzatsi romelits azrobrivat ert tlian monakvets gamosakhobs. Da chven rom konkretulad tsarmovidginot, rogoria tekstis agebuleba. Rogoria amazris ganvitareba. Gavetsnot Ilya Chavchavadzis ert-ertip publitsisturi tserilis mishnelovan monakvets, romelits tken tsinashe ekranzia tsarmodgenili. Am tekstshi dziritadi azri, ratkma unda, istoriis garshemo trialebs. Am ekhla chveni amotsana ikneba is, rogor vitardeba es azri, am tekstshi, ase igi nakhvot ganvikhilot rogor vitardeba es azri da ვიპოვოთ ის ბირთვი წინადადება, ის ბირთვი, ბირთვული ფრაზა, რომელიც ამ ძირითად დაზრს გადმოსცემს. ახლა ეს ტექსტი თქვენ წინაშე წარმოდგენილია ერთი აბზაცის სახით. ისე როგორც ეს ავტორმა ისურვა, როგორც ინება ილია ჭავჭავაძემ, ისეა წარმოდგენილი. მაგრამ ამ ტექსტის, ამ ძირე ტექსტის შედგენილობის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ეს ტექსტი დავყოთ რამდენიმე კიდევ რამდენიმე აბზაცად. Კერძოდ, აი თქვენ შეგიძლიათ მეორე ვარიანტი იხილოთ და წარმოიდგინოთ, რომელშიც აი ამ ერთი აბზაციდან გამოყოფილი არის 6-5 აბზაცი. Კერძოდ, პირველი აბზაცი დასაწყისიდან მიდის ვიდრე თავის ისტორიას ივიწყებს. Კერძოდ, წავიკითხავ ამ აბზაცს და თან ასაც მივადენოთ თვალი. Არ ვიცით სხვა როგორ ფიქრობს და ჩვენ კი ასე გგონია, რომ ერის დაცემა და გათახსირება მაშინ იწყება, როცა ერი თავის საუბედუროდ თავის ისტორიას ივიწყებს. მეორე აბზაცი. როგორც კაცად არ იხსენიება ის მაწანწალა ბოგანა, ვისაც აღარ ახსოვს ვინ არის, საიდან მოდის და სად მიდის, ისეც ერად სახსენებელი არ არის იგი, რომელსაც ღმერთი გასწყრომია და თავისი ისტორია არ ახსოვს. მესამე აბზაცი. რა არის ისტორია? მეოთხე აბზაცი. იგი ამთხრობელი მისი, თუ რანი ვიყავით, რანი ვართ და რაც შესაძლოა ვიყვნეთ კვლავადაც. და მეხუთე აბზაცი. ისტორია თავის გულის ფიცარზე დიჭედებს მარტო სულისა და გულის მოძრაობას ერისას და ამ დაჭდევითა, როგორც სარკე, გვიჩვენებს იმღონეს და საგზალს, რომელიც მომადლებული აქვს ამა თუ იმ ერსა და გრძელობისათვის და გაძლიერებისათვის. თუ დააკვირდებით ამჯერად, ამ მეორე ვარიანტში, აზრობრივი მონაკვეთები უფრო ვიწრო შინაარსით გამოიყო. ანუ ყოველი განახლებული აზრი, კერძოდ, ვინც ისტორიას ივიწყებს და შემდეგ უკვე შედარებაზე გადადის, როგორც კაცაც არ იხსენება ის მაწანწალა ბოგანა, ეს აუცილებლად ცალკე გამოსაყოფია იმისათვის, რომ ეს ამ აზრის განვითარება დავინახოთ. შემდეგ კითხვის დასმა, რა არის ისტორია? ცხადია, არ შეიძლება მისდევდეს სხვას. ეს სრულიად ცალკე ფრაზაა, იმიტომ რომ გარკვეულ დიალოგს გულისხმობს, დიალოგის ელემენტი შემოდის და მისი პასუხი ცხადია მასვე არ უნდა მისდევდეს და აი ამ ტექსტში უნდა იყოს ასე წარმოდგენილი, როგორც დიალოგშია ხოლმე წარმოდგენილი და იგი ამთხრობელი მისი და ასე შემდეგ და ბოლოს დასკვნა ისტორია თავის გულის ფიცარზე დიჭერს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამგვარი დაყოფის მიზანშეწონილობა, როდესაც ჩვენ ეს ტექსტი მიგვაქვს მოსწავლეებთან ან იმ ადამიანებთან, რომლებსაც ტექსტს უხსნით და ტექსტის სტრუქტურაზე ვესაუბრებით, ბუნებრივია სადავო არ უნდა იყოს და ასეთი დაყოფა შეიძლება სწორედ გამოიყენოთ სწავლებისათვის. ეხლა რაც თავარია, აი ამ 5 აბზაციდან რომელი არის ის ძირითადი, რომელშიც ის ბირთვი აზრიდებს, რომელზეც ვლაპარაკობდით, რომელია ის წინადადება, რომელიც აი ამ მთელი ტექსტის ძირითად აზრს იჭვირთავს? რა არის ამ ტექსტის ძირითადი აზრი? სულ ისტორიაზეა ლაპარაკი. იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ცალკეულ ადამიანზე, ანუ მაწანწალა ბოგანაზეა საუბარი, მაშინაც ნათქვამია ის, რომ ყოველი ადამიანის თავგადასავალიც, მისი ცხოვრებაც არის ისტორია.
კერძოდ ამ კონკრეტული პიროვნების ისტორია. ანუ მთლიანობაში აქ ისტორიაზეა საუბარი და რა უნდა თქვას, რა უნდა რესის თქმის სურვილი აქვს ავტორს ამ ისტორიის შესახებ. ეს არის საკმთავარი. Da ay ყველა აბზაცი შეიძლება ვეძებდეთ გარდა კითხვის რა არის ისტორია ამაზე პასუხს, მაგრამ აქ მაინც მთავარი არის მეორე აბზაცი, რომელშიც საუბარია იმაზე ამ შედარების შემდეგ რომ აი როცა შეადარა და მე როცა არის საუბარი რომ ერთად სახსენებელი არ არის იგი რომელსაც თავისი ისტორია არ ახსოვს. Აი მე გარკვეული ფრაზა გამოვტოვე იქ. Ის ერთად სახსენებელი არ არის იგი, რომელსაც ღმერთი გასწრომია, ეს ღმერთი გასწრომია, რა თქმა უნდა, ემოციური ჩანართი არის და თავისი ისტორია არ ახსოვს. ესე იგი, აქ ძირითადი აზრის მატარებელია ამ ტექსტის ძირითადი აზრი და საზოგადოდ ამ პუბლიცისტური წერილის ძირითადი აზრი არის ის, რომ ერს ხალხს და პიროვნებებს თავისი ისტორია, საკუთარი ისტორია უნდა ახსოვდეს და ერთად სახსენებელი არ არის ის ხალხი, რომელსაც საკუთარი ისტორია არ ახსოვს. Ეხლა ეს ანალიზი, რომელიც ჩვენ ამ შემთხვევაში მცირეოდენი აი ერთი მცირე ტექსტის საფუძველზე წარმოვადგენთ, შეგიძლიათ თქვენ დამოუკიდებლად წარმოიდგინოთ, რამდენად უფრო რთულდება და რამდენად უფრო საინტერესო ხდება ასეთი ანალიზი, როდესაც ტექსტი არის არა მხოლოდ ერთი გვერდის, არამედ მთელი გვერდების მომცველი, როდესაც ტექსტი არის მოთხრობა, როდესაც ტექსტი არის რომანი და რომელშიც ძირითადი აზრის გამოტანა ბუნებრივია ასეთი ერთი გვერდზე წარმოდგენილი თვალით დასანახი ტექსტის აღქმით არ იქნება შესაძლებელი. იქ უკვე ჩვენ ვიწყებთ იმის ძიებას, თავები როგორ არის გამოყოფილი, ამ თავებში რა არის ძირითადი, სად არის ის ძირითადი აზრი და როდის ხდება ეგრეთ წოდებული აი ტექსტის, მხატვრული ტექსტის კულმინაცია, სადაც გადაწყდება ხოლმე კონფლიქტის ძირითადი არსი. და აი იმისათვის რომ ჩვენ ეს წარმოვიდგინოთ დიდ ტექსტზე, ესე იგი მეგა ტექსტზე, როგორც აბუბენ, დიდ ტექსტზე რომ წარმოვიდგინოთ როგორ ხდება იმ ძირითადი აზრის, ანუ იდეის გამოტანა, შეგვიძლია ვეფხისტყაოსანი გავიხსენოთ და ვნახოთ როგორ ვითარდება იქ ის ტრაგიკული მოვლენები, რომლებსაც ჩვენ ხედავთ, როგორ ხდება შემდეგ პოვნა ძირითადი მიზნისა ნესტანდარეჯანისა და როგორ ხდება მერე მისი გათავისუფლება და როდის აღსრულდება ის იდეა, რომელიც ნაწარმოებში ცოტა ადრე არის ნათქვამი, ბოროტსაც ძლია კეთილიონ, არსება მისი გრძელია. ეს არის ქაჯეთის ციხის აღება. ანუ ამ ტექსტის ძირითადი ესეთ კულმინაციური მომენტი არის სწორედ ის, როდესაც განთავისუფლება ხდება მიზნისა ძირითადი, ესე იგი სიყვარულის სიმბოლოსი ნესტანისა და შემდეგი ამბები, რომლებიც ამის შემდეგ გრძელდება, რა თქმა უნდა, ნაწარმოებს არგია და მისი ნაწილია, მაგრამ მაინც ნაწარმოების ძირითადი აი ბირთვი აზრი სწორედ ანუ იდეა, დღეს იდეაზე ნაკლებად ლაპარაკობენ ხოლმე, მაგრამ აი რაც იყო ის ძირითადი იდეა ამ ნაწარმოებში, აქ არის გამოხატული. ასე რომ ნებისმიერი ტექსტი, რომელიც თქვენ მოგეწოდებათ, ეს არის მთლიანობა, რომელსაც აუცილებლად სჭირდება ანალიზი, ეგრეთ წოდებული სტრუქტურული ანალიზი, მისი ნაწილებად წარმოდგენა, ძირითადის გამოყოფა ამ ნაწილებიდან და ძირითადი აზრის გამოტანა, შემდეგ კი დანარჩენი ნაწილების შეფასება იმ თვალსაზრისით, როგორ ემსახურებიან ისინი მთლიან ტექსტსა და მთლიან აზრს. გისურვებთ წარმატებას. გმადლობთ ყურადღებისათვის.